მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. 23 დღეში საქართველოში პრეზიდენტის არჩევნები გაიმართება, ამ დროისთვის კი რეგიონის მასშტაბით ოპოზიციური პარტიებიდან საარჩევნო შტაბები მხოლოდ გაერთიანებულ ოპოზიციას და ევროპულ საქართველოს აქვთ. ოპოზიციური პარტიებიდან სწორედ მათი პრეზიდენტობის კანდიდატები მართავენ რეგიონში წინასაარჩევნოდ. შეხვედრებსაც დღეს ჩვენ სწორედ მათ წარმომადგენლებთან ერთად ვისაუბრებთ სტუდიაში. Და განვიხილავთ თუ როგორია წინასაარჩევნო გარემო რეგიონში. მოგესალმებით, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ირაკლი ბარძიმაძე, გაერთიანებული ოპოზიციიდან, იგი გახლავთ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, ახალციხეში, და გელა დემეტრაძე, ევროპული საქართველოდან. მოგესალმებით. მადლობა, რომ ზათხართ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს და რომ მოიცვალეთ სტუდიაში ჩვენთან მოსასვლელად, რადგან ვიცით, რომ წინასაარჩევნო კამპანიაში ხართ აქტიურად ჩართულები. ძალიან ზოგადი შეფასებით რომ დავიწყოთ, ბატონო გელა, თქვენით დავიწყებთ, ვიცით რომ თქვენ მობრძანდებით ახლა სოფელ წნისში იყავით. რა ეტაპზეა თქვენი წინასაარჩევნო კამპანია? დავით ბაქრაძემ ვიცით რომ გამართა ძალიან ბევრი შეხვედრა უკვე რეგიონში. რა ეტაპზე ხართ? რამდენი სოფელი ან ქალაქი დაგრჩათ შემოსავლელი? დავით ბაქრაძემ ბევრი რეგიონში გამართა წინასაარჩევნო შეხვედრა, მათ შორის ჩვენ რეგიონშიც გუშინ მოიცვა ყველა მუნიციპალიტეტი, ჩვენს მუნიციპალიტეტშიც იყო ქალაქ ახალციხეში შეხვედრა თეატრის შენობაში. ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა, ძალიან პოზიტიური და ენერგიული. მეც კმაყოფილი ვარ ამ შეხვედრით და თვითონ პრეზიდენტ, ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატი ბატონი დავით ბაქრაძე. რაც შეეხება სხვა წინასაარჩევნო ჩვენს აქტიურობას, აქტივობებს, ადგილობრივი ორგანიზაციის ლიდერები, ჩვენ დავდივართ ყველა სოფელში, გარდაკარ ვაცნობთ ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატს, ვისაუბრებით ხალხს, თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ არჩევნებს, თუ რა საფრთხის წინაშეა თითოეული ჩვენგანი იმ შემთხვევაში, თუ ვერ დავარქმევ მე მაგას მას დამოუკიდებელ კანდიდატს, თუ სახელისუფლებო კანდიდატმა მოახდინა და გაიმარჯვა, რაც იმ განწყობის, ასე რომ ვთქვათ, საპირისპიროდ, რასაც მე ვხედავ, კარიკასია რო სრულად წარმოუდგენლად მიმაჩნია. როგორია მოსახლეობაში განწყობა? Ну, ყველა არის ცვლილებების მოლოდინში. აბსოლუტურად ნეგატიური დამოკიდებულება სახელისუფლების მიმართ და კონკრეტულად ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის მიმართ. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვერ დავარქმევ მას დამოუკიდებელ კანდიდატს, იმიტომ რომ ყველა მუნიციპალიტეტში, სადაც კი ოცნების შტაბი იყო გადაკეთდა დამოუკიდებელი კანდიდატის შტაბად, იგივე ჩვენთანაც ახალციხეც არ არის გამონაკლისი, იქ ჩამოხსნეს შეფუთვები, ქართული ოცნების ბანერები და ნუ იურიდულადაც გააფორმდნენ ამ დოკუმენტაციას, უკვე მიაქირავდნენ, თორე ისე არაქთუფლება რომ დაუთმონ თვითონ ოცნების შტაბები დამოუკიდებელ კანდიდატს და ყველა ოცნების შტაბი, ნუ ფაქტიურად სახელი არ ქვია რომ ეს არის ქართული ოცნების კანდიდატი, თორე სხვა ყველა მხრიდან, ყველა, ასე რომ ვთქვათ, როგორ გითხრათ, ჩართულია მთელი სახელმწიფო მანქანა. დიახ, ამაზე ვისაუბრებთ. დაუბრუნდებით კიდევ სალომე ზურაბიშვილის. დიახ, რა შეიძლება სხვა აქტივობებს, ანუ დაგვჭირდა რამდენიმე სოფელი და ჩვენ და ქალაქია სათვისებელი არჩევნამდე 28 დღეა, არც ისე ბევრი დროა დარჩენილი და არც ისე ცოტა, რომ ვერ მოვასწროთ კარგად თითოეულ მოსახლემდე მისვლა და ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, პროგრამის სიჯების მიწოდება ჩვენი ამორჩევლისად. მადლობა, ბატონო ირაკლი. თქვენი რეგიონთან დაკავშირებით, თქვენ რა ეტაპზე ხართ წინასაარჩევნო შეხვედრების და ანუ კამპანიის წარმართვის პროცესში? მოგესალმებით პირველ რიგში და რა თქმა უნდა, ეტაპი ყველას ერთი გვაქვს, ის გარემოება, რომ თქვა ბატონი გრიგოლვაშაძე ჩამოსული იყო რეგიონში, შეხვედრები ჰქონდა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, ჩვენ მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებში, სხვადასხვა რაიონებშიც, როგორც ახალ ქალაქში, ისე ნოცმინდაში. მე ასევე შემიძლია მითხრათ, რომ ძალას ვხედავთ იმაში, რომ ბატონ გრიგოლვაშაძესთან საუბარშიც, თქვა სხვადასხვა პიროვნებებთან შეხვედრაში, შეხვედრებზე ზოგადად, რომ ნამდვილად ყველა არის ცვლილებების მოლოდინში, ცვლილებების მოლოდინში და რეალური ცვლილებების მოლოდინში და ადამიანები პირდაპირ ხედავთ ჩვენ, რომ უკვე აღიქვავენ, რომ ჩვენ აღარ აგვაქვს სახელმწიფო, ეს არის რაღაცა კლანური მართლობა, რომელიც აუცილებლად უნდა მოშორდეს ქვეყანას, ქვეყნის მართლობას, თორე იქ ძალიან ბევრი შეიძლება ესეთი ადამიანი იყოს, მე რომ სხვა მდგომარეობაში და სხვა ვითარებაში
ქვეყანასაც კი გამოადგეს, იმიტომ რომ არიან ესეთი ადამიანები, შეიძლება თქვა ცხადად რიგი თანამდებობებზე, მაგრამ როგორცაც ხელისუფლება, ეს არის მაფიოზური კლანური ხელისუფლება და ცვლილებების მოლოდინშია, რეალური ცვლილებების მოლოდინშია მოსახლეობა. ჩვენ მიგვაქვს მათთან ზუსტად ის მესიჯები, რაც უჭირს მოსახლეობას თქვენს საარჩევნო საპრეზიდენტო კანდიდატთან შეხვედრებზე გამოსვლა. როგორია ასეთ დროს ვითარება, იმიტომ რომ ხშირად გასულ წლებშიც ვლაპარაკობდით ამაზე, ახლაც დგას ეს საკითხი, რომ შესაძლოა ადამიანის სულაც არ იყოს, დაუშვათ ვაშაძის ან ბაქრაძის მხარდამჭერი, დაუშვათ, მაგრამ თუნდაც იმიტომ რომ ცნობის მოყარია, აინტერესებს, მიიღოს ინფორმაცია, გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი, უნდა მივიდეს, დაესწროს, მოუსმინოს შეხვედრებს, თუმცა ამას შიშობენ ხოლმე, იმიტომ რომ შემდგომ რაღაცა არის თითის დაქნევა, შენ იქ იყავი, თუ უჭერ ოპოზიციას მხარს და ნუ რაღაცა ესეთ. რა ვითარება, რამდენად მარტივია თქვენთვის წინა საარჩევნო კამპანიის წარმართვა ამ თვალსაზრისით? მარტივი ნამდვილად არა და ბატონ გილაც დამეთანხმება, რომ ამ წლებში და ამ ბოლო პერიოდში მით უმეტეს, ალბათ როგორც ჩვენთან ისე მათთანაც, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ დაშინებებია და ასე შემდეგ, მოსახლეობის გაცილებით მეტი ნაწილი გაცილებით ღიად გამოდის და ღიად დგას იქ, სადაც უნდა იდგეს. მე ამას პირდაპირ აღვნიშნავ, იმიტომ რომ აი ყველა წელი, ყველა თვე, ყველა წელი, ყველა კვირა განსხვავება არის და მე ამას უყურებ მარტო ჩვენი მიმართულებით, კი არა, საერთოდ ზოგადად ასეა. გამოდის მოსახლეობა, იმიტომ რომ მოსახლეობა ანუ ბოლომდე ჩაწვდა იმ გარემოებას, რომ ხელისუფლება ქვეყანას კი არ აღავს. არის რაღაცა კლანი, რომელმაც უნდა იშოვოს ფული, მაგალითად ამ რაიონში, ამ რაიონის ხელმძღვანელობამაც უნდა იშოვოს ფული იმ ცენტრალურთან ერთად იმ რაიონში და ასე შემდეგ. და მთლიან საქართველოში არ არის ქვეყანა, ქვეყანა არ არის მართლობა და წინ ვერ წავალ. მიხვდ ამას მოსახლეობა და ამიტომ მეტად გამოდის, მეტად ღიად არის, თუმცა პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ რა თქმა უნდა არის ზეწოლები, მეგობრების მიგზავნებია, აი ნახეთ როგორ კეთილის მსურველი მეგობარი მოვდა, შინაურულად გეტყვის, რომ აი ხო ეგ არის, არ გინდა ბიჭო მაინც დაანებე თავი, მანდ ბიჭო ისეთი მომენტი იქნება, რომ არ გინდა მე აი ვიღაცას თქვა ბიძაშვილის შვილს არ დაუდგეს პრობლემა, ოჯახის ერთ წერს არ დაუდგეს და ამავე მიმართულებით მინდა გკითხოთ, ბატონო, თუ ყოფილა ხელის შეშლის ფაქტი წინა საარჩევნო კამპანიის განხორციელების პროცესში? ერთადერთი რაც ჩვენ გვაქვს დაფიქსირებული სამხრეთის კარიბჭეს, ეს იყო სოფელ სხვირისში, როდესაც თქვენს წარმომადგენელს სოფელში მერის წარმომადგენელმა, ესე ვთქვათ, დაუპირისპირდა, კი, სიტყვაში შელაპარაკება მოხდა. არ მინდა ჩემი მხრიდან ეს იყოს შეფასებითი ხასიათის. მე თვითონაც გახდი თავედი და რომ არ დაძაბულიყო სიტუაცია, ნუ მაინც ნაშრომები იყვნენ იქ ძირითადად ყველა. უარი თქვით იმ ადგილზე, მიუხედავთ იმისა, რომ საგზალული არ იყო, თუმცა ობიექტურობა მოითხოვს აღნიშნოს, რომ იმ ჩამონათ ნუსხაშიც არ იყო ეს ადგილი, მაგრამ აგზავრიც არ იყო. ნუ იქ აღარ გავაკარით, აღარ მოხდა, ანუ ორი სულ რაღაც ორ პლაკატზე იყო საუბარი და ამ ფაქტის გარდა თუ ყოფილა რაიმე შემთხვევა, როცა დავშოთ ვიღაცას დაუშალეს, რომ არ მიხვიდე იქ, ან თქვენ შეგიშალეს აგიტაციის წარმოებაში ხელი, თუ იყო რაიმე ხელის შეშლის ფაქტი? ნუ ჯერჯერობით ჩვენ რაცაც მოძრაობთ, ნუ მსგავსი არ ყოფილა და რატომ თამუნა პირდაპირ გეტყვით ახლა, რომ დავდივართ აგერ კარიკარ, ყოველი, ნუ ალბათ მინიმუმს ყოველი 10 შემხვედრი ამორჩევლიდან 9 თვითონვე 9 ამორჩევლიდან მოდის მესიჯი, რომ ქვეყანა თავზე გვენგრევა და უკვე აშკარად უკვე ხედავს ხალხი ყველა, რომ დიდი საფრთხის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა, მიუხედავად მით უმეტეს ის ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები, თუ რამდენად არის ჩაფლული მთლიანად ხელისუფლება კორუფციაში და ასე რომ ვთქვათ, მაღალი შენონებში რაც ხდება უკვე ყველასთვის ნათელი გახდა და რაც არ უნდა ილაპარაკონ, რომ ეს დადგმული სცენარები იყო უკვე აღარავის აღარჯერა ამისი, მით უმეტეს ხალხსაც უკვე ყველას ყელში ამოვიდა ეს ცრუდაპირებები, რაც მოსვლის დღიდან ოცნებას ჰქონდა და უკვე მართლაცვლილებების მოლოდინშია ხალხი და ეს ტესტი იქნება, ეს არჩევნები. მე ასე შეფასებას ვიცემ და ასე ვთვლი, თუ განვითარების რა ეტაპზე დადგება ჩვენი ქვეყანა. დიახ, ბატონო ირაკლი, თქვენთან მიმართებაში თუ ყოფილა ხელის შეშლის ფაქტი? ბოდიშით გაგაწყვეტინებთ, ნუ ხლა ესეთი აქტიური ხელის შეშლა დაუშვათ არისო, მაგრამ ჩვენ შეხვედრაზე თეატრში რომ ეს ხონდა ახალციხეში, დიახ, ახალციხის თეატრში, საიდანაც განათება ხდება სცენის იმ ოთახიდან,
ყველა იცნობს იმ ადამიანს, ოცნების გამორჩეული მხარდამჭერი ახალციხეში და კოორდინატორის და დასაქმებულიც არის, რომელიღაც IP-ში არ ვიცი, სახელი და კვალიც ვიცი, ფოტო მასალაც მაქვს. იყო იქიდან და ჩუმად იღებდა სურათებს იქ დამსრე საზოგადოებას. არ გეტყვით მის ვინაობას, ვინ არის ეს ადამიანი? ზურა ხაჭაპურიც. ხაჭაპურას ამბობ, ეგ სულზის იმის, რა ვქოთ, მართლა გეუბნები, დიმობიზის სარკმელთან ზის და ჩვენ ახლა მაგალითად ამბობთ. თქვენ შეხვედრაზეც ასე იცით. თუ ყველა მარტო კი არა, კაცო, ზოგადად ისე ვინ შედის და ვინ გამოდის ზის იქ შეხვედრებზე, აქამდე ვინ შედის და გამოდის. და ისთვის ჭირდებათ, როგორ ფიქრობთ თქვენ ეს? რომ მე შემდეგ ნახო, რომ აი ამას ნაკლებად მგონია, რომ და იხვეწება ფოტოგრაფიაში. ნაკლებად მგონია ცოდნაში იხვეწება. ვინ დაუშვათ იქ მე შტატში განიხილავენ, რომ აი ამას ვინ უგზავნოთ, აგერ ამ ოპოზიციური პარტიის ხარდამჭერია. ანუ ჩვენ ამბობთ, რომ შემდეგ მოხდება ამ ადამიანების, ასე რომ ვთქვათ, უხეშად ვიტყვი, დამუშავება. ან შეაშინებენ, ან უხეშად ვიტყვი, მოთაფლავენ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ну, ნახოთ, ახლა რა თქმა უნდა, რაღაც რაოდენობაზე ზეგავლენას მოახდინებს, არა ყველაზე. და ხბადნერე თქვენთან თუ ყოფილა ზეწოლის ან ხელის შეშლის ფაქტი ამ საარჩევნო კამპანიის განხორციელების პროცესში? რა თქმა უნდა, ჩვენთან იცით როგორი პირობებია, მე აი ზუსტად იგივე გარემოებაა ახლა. აქ სახელმწიფო როგორ არის, იცით, აი ამბობს, რომ ნებისმიერ თემაში პოლიტიკურად ანგაჟირებულები არიყო, თქვათ, პოლიტიკა ახ არაფერში ვაში არ უნდა იყოს, უბრალოდ მოსახლეობა პოლიტიკისაგან ან პოლიტიკურ პარტიებისაგან რომელნაირად დისტანცირებულად დააყენოს და შემდგომ თვითონ ძალა ყველანაირ ხერხით, სუსით, რა თქმა უნდა, კუდით, მიგზავნებით, ჭორებით ცდილობს სახელმწიფო მოახდინოს პირდაპირი გავლენა ამ ადამიანებზე. ეს ხდება ჩვენთან, როგორ არ ხდება ჩვენ ხარდამჭერებს შორის ის გარემოება ხდება, რომ აი შინაურულად მიდიან ვიღაცას ვთქვათ რაღაცა, აი მაგალითად მარტივად გეტყვით ახლა ბეგლარ ტაბატაძეს ჩვენი წარმომადგენელი გახლავთ, ჩვენ გვიჭებს ხართ, ჩვენი მხარდამჭერია და 2017 წლის არჩევნებისას იყო წარმომადგენელი ჩვენი მაჟორიტარი კანდიდატი იყო ანდა ანდრიაწმინდაში, სრულიად უმიზეზოდ პოლიცია შეიჭრა ღამე მის სახლში, ოღონდ როგორ იცით, ჯერ აიღო გადაწყვეტილება, რომ ლეგიტიმური ყოფილიყო შესვლა, გააჩხრიკეს მისი სახლი, აქო გაუხსნელი ქურდობებიაო და ეს ახლა ერთი კვირაა. გაუხსნელი ქურდობებიაო და ვიღაცამ თურმე ინფორმაცია მათ ხო როგორ აქვს პოლიციას? ოპერატიული ინფორმაცია მოგვაწოდეს. მეც მომაკვდეს. ანუ ჩხრეკაზე შევიდნენ თქვენს? შევიდნენ, გაუჩხრიკეს სახლი, პოლიციამ გადაუნგრია სახლი კარიო და ქურდას ეძებდნენ თურმე. მე რომ გამოვიდნენ იქიდან, ბეგლარმა უთხრა, რომ მე ვიციო, რომ თქვენ ყველა კვირაში ერთხელ მოხვალთ ჩემს შესაძლებლად, მე თქვენი არ მეშინიო. აი ის პადვალიც მაქვს, ანუ სათავსოები მაქვს და ისინი გააჩხრეკინა. მეორე დღეს პოლიციაში, იმ ღამესვე მიყავდათ პოლიციაში, რატომღაც დასაკითხად, იქ ვერაფერი ვერ ნახეს, მაგრამ იმ ღამესვე ეძალებოდნენ. და რატომ მიყავდათ დასაკითხად? აი ახლა გითხრათ, აბა როგორ გითხრათ, პოლიციის განყოფილებაში მიყავდათ დასაკითხად და მეორე დღეს მე მივყევი მას როგორც ადვოკატი უკვე, მივედით და უთხრეს, რომ რო გაჩლიკეს თქვენ სახლშიო, ხო ვერაფერი ვერ ნახეს, მოგვიწერეთ ხელიო. და ანუ ამისთვის? ამისთვის ღამე რატომ მიყავდათ პოლიციაში? დოკუმენტზე ხელმოსაწერე. ხო, იქვე მოეწერინოთ. მეტი რა ზეწოლა გინდათ, ანუ მეზობლებს და მეგობრებს და ამას. ანუ თქვენ აღიქვამთ, რომ ეს არის გაჩხრების ოქმი, ადგილზევეც უნდა შედგეს. შედგა, კი, იქ მოუწერა გაჩხრების ოქმზე, მაგრამ მე დაკითხვა უნდა თვითონ. და იმ დაკითხვისას არაფერი დაწერეს და უთხრეს პრეტენზია გაქვთ? კიო, უთხრა, კი. პრეტენზია მაქვს, იმიტომ რომ რატომ აიგეთ ეჭვი? არაფერი, ნუ ხა ვიღაცამ თქვენ ოპერატიული ინფორმაცია ნიშნავს გაბატონთან უნდა. ყველა სახში რომ შემოვიდნენ, შეუძლიათ ხო ადილით და დაგვიმრიონ სახლები, ასე არ ხდება. იმ ჩვენ უბედურობა ის არის, სასამართლოც გარდაცვლილი და მკვდარია. ან იმ მოსამართლემ როგორ გასცა ჩხრეკის ნებართვა ჩხრეკაზე, ხო? თუ ოპერატიული ინფორმაცია ეწერათ მხოლოდ და მოწმე არ ყავდათ, ვინმე ჩვენება არ იყო, რაღაცა გარემოება არ იყო, ხო? ხო უნდა ყოფილიყო. თავად ზეწოლად აღიქვამს ამას პარტიული ნიშნით წინასაარჩევნო. რა თქმა უნდა ზეწოლად აღიქვამს, თუმცა მისი შემშინებლები ესენი ვერ არიან და ამდენად იქიდან გამომდინარე მას არა აქვს იმის პრობლემა, რამდენჯერაც უნდა გამჭრიკონ თქვა. ამის გამო მე არც სამშველი არა ვარო, მაგრამ ეს ხომ ფაქტია, ეს ხომ მაგალითია, ეს ხომ წინ გვიდებს. აბა რატომ არ ჩხრიკავთ ეხლა ხაჭაპურას სახს, კაცო, იმდენ სურათს ამოვიგებთ, რომ მთელ ახალციხეში რო უბრალოდ გაყინოს ამულმა ხელისუფლებამ, შეიძლება ბიუჯეტი შეავსოს, კაცო, იმდენი ადამიანის სურათი აქვს მაგ კაცს. როგორც ჩანს, აგი რა, თეატრიდანაც იცით. მინდა გკითხოთ, თუ დაგიფიქსირებია წინასაარჩევნო პერიოდში დარღვევები, გნებავთ თქვენი ოპონენტების, ანუ ამ შემთხვევაში უგულისხმობთ გნებავთ სახელისუფლებო ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის მხრიდან, ანუ რა დარღვევებზე შეგიძლიათ ისაუბროთ? რა იკვეთება ძირითადად? დარღვევები ის, რომ საჯარო მოხელეები მასიურად იყვნენ
პრეზიდენტ დამოუკიდებელი პრეზიდენტობის კანდიდატის შეხვედრაზე. ნამდვილად არ მაქვს ახლა იმის ინფორმაცია, ახლა ყველა ერთდღიან შეგულებაში იყო და ასე ახლა ყოფილი ჩვენ ვიცით, ყველა ასე აცხადებდა სიტყვიერად გამოთხოვილი გვაქვს ინფორმაციები საჯარო. იმუშავია მე მაგთანამდებობაზე, ასე რომ თქვა გამგებლად. თქვენი ყავთ გამგებელი, რა ხდება ამ დროს, როგორ ფორმდება ერთდღიანი შეგულებები? ერთდღიანი შეგულებები არა, კვირიშვაში რომ იღლებიან საინტერესოა, მთელი კვირა რომ ზარგეთმენდი. ანუ არიწერება, ანუ მაშინ როგორ ხდება? მოდი პირდაპირ გეტყვით, რაც მაშინ როგორ ხდებოდა რა მნიშვნელობა? დღეს როგორ ხდება? მე პირდაპირ როგორ ხდება? საუბედუროდ ნახეთ რა. მე პირდაპირ გეტყვით, ერთდღიანი შეგულებები არ დამიწერია, არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში. არა, ერთდღიანი შეგულება კი არა, ეს არის, ანუ ადამიანები მოვიდნენ ტყუილით და მთელ ცხოვრებას აგრძელებენ ტყუილით, ანუ დოკუმენტი შექმნეს ერთდღიანი შეგულება, თორე ხო ყველა ვიცით რა გააკეთეს, ხო? მოუყვანეს სალომე ზურაბიშვილს. მე ვიტყოდი, ეს ადამიანები ძალიან შეურაცხყოფილი მიმაჩნია, აი ვინც მოიყვანეს ძალით, იმიტომ რომ ბევრი მათგანმა იცის, რომ ერის მოღალატესთან მისვლა არ არის საჭირო რა, მაგრამ ნახეთ რამხელა ძნელია, იცი რომ ერის მოღალატია, მაგრამ უნდა მიხვიდე რომ ხერფაზე არ დაკარგო. ეს უფრო მეტად მძიმეა, მე ვიტყოდი. დანაშაულის კრიპტო ეს არის თქვენი აღქმა, რომ ზურაბიშვილი არის ერის მოღალატე. მაგრამ ჩვენ ვერ ვისაუბრებთ იმ ადამიანების სახელით, რომ ისინიც ასე ფიქრობენ. არა, არა, მე ვიმსჯელებია, ეს არის როგორ ვერ ვისაუბრებთ. აღქმა კი არ არის, მათთან საუბრის თემა არის ხშირი, მაგრამ მე იმიტომ ვთქვი იქში გამოშეხვედრაზე, რომ 20% აი ამ ხალხიდან არ მოგცემს, ან მოგცემს, ან არ ამეთქიხმას. აღქმა რას ნიშნავს? ანუ ნახეთ ჩვენ რა გავაიგივეთ? ისინი რა ადამიანის შეხედულება რუსეთისკენ მიმსვლად? ანუ ჩვენ სტუდიაში არ ხართ ქართული ოცნების წარმომადგენელი დღეს? ქართული ოცნების რატომ უნდა მოვიდეს? ანუ თქვენს დარწმუნებული ხო ხართ რომ სახელისუფლებოა სალომე ზურაბიშვილი? დღიდან ქართული ოცნების მოსვლისა, ნუ ყველა საკვოს ახლა პატარა მუნიციპალიტეტი ვართ, ყველა საკვოს ნაცნობები, მეგობრები, ანუ რის შეფასება მინდა გავაკეთო. იმ ადამიანი, ის ადამიანები, რომლებიც მისტიროდნენ და მისტირიან კიდევ რუსეთს, აბსოლუტურად ყველა არის ქართული ოცნების მხარდამჭერი. რატომ? იმიტომ რომ იქიდან ისეთი მესიჯები მოდის, რომ ისინი ხედავენ ამ იმას, რომ ეს რომ ჩვენ ნელა-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ მაინც აუცილებლად მივდივართ რუსეთისკენ. აღმოჩნდებით რუსეთთან ძალიან მეგობრულ და თბილ კავშირში. კი ბატონო, თბილ და ესეთ დალაგებულ ურთიერთობაზე არავინ არ არის წინააღმდეგი რუსეთთან, რაზე ალაპარაკი მეზობელი ქვეყანაა და უნდა გქონდეს ეკონომიკური ურთიერთობა, ისე არ იქნება ახლა იზოლაციაში ვერ ჩვენ ვერ მოიქცევით და ისინიც ვერ მოიქცევიან, მაგრამ ისე რომ აი ეს კარგი იყო და როდის მოვლენ და აქ რომ ჯარი იდგა რუსული კარგი იყო, შვიდათ ვიყავით. კი ბატონო, შვიდათ, რამდენიმე წლის წინას ვიყავით, 6 წლის წინ. ანუ თქვენ სახლის კარებს არავინ კეტავდა. ის ვინც ვისაც რუსეთთან ეს ურთიერთობა უნდა და ვისაც ვინც უფრო იხედება რუსეთისკენ და არა ევროპისკენ, ფიქრობთ რომ ის უპირობოდ მხარს დაუჭერს სალომე ზურაბიშვილს? არა, რა თქმა უნდა, დიდი ნაწილი შეიძლება მაინც არ დაუჭიროს იქიდან გამომდინარე, რომ რუსეთი ძალიანაც კი უნდა, მაგრამ ზოგი ამ ცხოვრებაზეა უკვე გადაწყენებული და შეიძლება იმიტომაც საერთოდ არ მივიდეს, ან არ დაუჭიროს ხარი, მაგრამ დიდი ნაწილი დაუჭერს. ანუ ის ადამიანები, რომლებიც უფრო მომხრე არიან. დიდი ნაწილიჭებს ხედავენ ამ იმისგან, ოცნებისგან, რომ არ ცმალავენ ახლა. აი, ვეძგე ყოლებათ ასეთი ნაცნობი. Facebook-ში 2013 წელს ქონდა აი ამ ადამიანებზე, როდესაც ჩვენ მე ვამბობდი რეს კურსული ძალა. ქართული ოცნებას არის მოღალატეობრივი რუსული ძალა. მაშინ მქონდა გამოფრქნებული, ხო, უბრალოდ მართლა გადავხედე, მანამ წამოვიდოდი და აკერა მოხს. მარტივად მინდა ვთქვა. ნახეთ როგორ არის დემოკრატია, ხო? ანუ აზრის თავისუფლება, რა თქვია, კაცო, ეხლა იმას ის შეხედულება აქვს, შენ ეს შეხედულება, ეს აგვერია ჩვენ სამშობლოსსა და სამშობლოს ღალატში. აგვერია. და ვამბობთ რომ ერეკლეს საზოგადოება, აი ერეკლე მეფეც ხო ახლა რუსეთთან რაღაც კავშირებს ამყარებდა და ერეკლეს საზოგადოება მოღალატე ნიშნავს სხვა რაღაცას. მოღალატე არის იყო ნორვეგიის თავდაცვის მინისტრი, ხო, 1931-33 წლებში პირამე მოუწოდებდა რომ თქვათ გერმანიის მხარდამჭერები ყოფილიყო ნორვეგიელები და დახვრიტეს ეს კაცი, მაგრამ მაგაზე კი არ არის საქმე. იმ ჩვენ ძველ მოღალატე ქართველებს რო ვეძახით, თქვათ იმ შადიმანებს, მათაც თურქეთი მიაჩნდათ ის ქვეყანა მაშინ, რომელთანაც ბრძოლა არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ გაფწვიტავდნენ, რომელთანაც თბილი ურთიერთობა უნდა ქონოდა. რა არის რუსეთის მიზანი, მოდი ვთქვათ, და იმ ისიკით გამოვიდეთ და მასთან მეზობლური ურთიერთობაც ქონდეს მეგობრულიც. მისი ერთადერთი მიზანი არის გაფართოება და ჩვენი დაპყრობა, ჩვენი გაქრობა,
აქედან მოყოლებული უნდა ვისაუბროთ. ყველა მის იქმნება ეს არის. ბატონო, თქვენ მინდა გკითხოთ, მიმდინარე კვირაში სალომე ზურაბიშვილი რეგიონს სტუმრობდა და ყველა მუნიციპალიტეტში გამართა წინასაარჩევნო შეხვედრა. სამ მუნიციპალიტეტში, ნინოწმინდაში, უკაცრავად ახალქალაქში, ასპინძასა და ახალციხეში იყო ხმაური იმ ადგილებში და იმ ადგილებთან, სადაც იყო სალომე ზურაბიშვილი, მოქალაქეების მცირე ჯგუფი უპირისპირდებოდა მას, ეძახდა მოღალატეს, ესენი არ იყვნენ ადგილობრივები და ასეთი ხმაური ახალციხეში გამოიწვიეთ პირადად თქვენ. თქვენ იყავით ადამიანი, რომელმაც ადგილობრივი ხართ და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ხართ. მე მინდა ჩემ შეკითხვამ მდგომარეობს ამაში, რომ ოპონენტები, ანუ ამ შემთხვევაში ქართული ეცნების წარმომადგენლები საუბრობენ იმაზე, რომ უნდა გვქონდეს საარჩევნო კულტურა, თუ მაგალითად გიორგი ვოლსკი აცხადებდა, რომ თუ დავშვათ გვინდა რომ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია, ეს პოზიცია დავაფიქსიროთ ამომრჩევლებთან, დავაფიქსიროთ ტრიბუნიდან და უნდა ვცდილობდეთ, რომ ესე ვთქვათ, კულტურულ გარემოში ვმართავდეთ მსგავსი დაპირისპირებების ფონის გარეშე შეხვედრებს. რას უპასუხებდით ამ განცხადებებს? მარტივად გეტყვით, სიმღერა დედაზე, მღერიან ბავშვთა სახლიდან ბავშვებიო, ეგა ვოლსკისთან თქვამი, ხა კულტურასთან დაკავშირებით და მარტივად. ნახეთ, იგივეს ვამბობ. ამბობენ რომ მოდით ხალხო და ვისაუბროთ. აი, გინდა თქვენ სალომე ზურაბიშვილთან კითხვის დასმა? მოდით და კითხეთ, რა არის ეს, რომ მივიხვედი და იქიდან შორიდან ეუბნები, ხო? კულტურა არა გვაქვს, ხო? ხაჭაპურა მედგა წინ და კლდის გამგებელი, აი მაგ საწყალს. წინ მედგა ესე რა. ანუ ჩემთან ერთი ერთზე საუბარში სხვა თემას აფიქსირებენ ეს ორმაგი სტანდარტის ადამიანები და იქ, იმიტომ რომ მე სამსახურები გააგრძელონ, წინ იდგა, არ ვინმე მიგიშვა? უპრეცედენტო. ანუ თქვენ გინდოდათ რომ მისულიყავით ზურაბიშვილთან და გესაუბრათ? დია, და წნარად უნდა მეკითხა ის თემა, რაც უთხარი, რომ ჯერ ოცნების არც ერთმა წარმომადგენელმა არ იცის, რომ ეს ტატუნაშვილის დედულეთია და ბაღდოშვილია დედამისი და სოფელი ივრიტედან არის. მერე მე წუხვარ, რომ დღიდან მისი წამება გარდაცვალებისა დღემდე საერთოდ არაფერი მსმენია ამ ქალაქში, ამის კუთხით, ამ კუთხით ჯერეთ ხელისუფლებას მარტივად შეეძლებოდ მოენახულებინა და რაღაცნაირად ეთანაგრძნო აქაც. მაგრამ საერთოდ მსმენია ეს მაცოფებდა და ამის შემდეგ მე პირდაპირ მინდა გითხრა, ქალს წიგნი აქვს დაწერილი, სადაც დადანაშაულებული ყავს თავის ქვეყანა. ქალი ამბ რუსეთმა რატომ დაიწყო, ხო, რუსეთმა თქვა ომიდან და ვაფშე აღიარება საერთოდ, ხო? ეს იყო კოსოვოს გაგრძელება, მას ისეც სურდა, რომ საზღვრები გაეფართოებინა და ტერიტორიები შემოერთებინა საბჭოთა კავშირი აღედგინა, კოსოვო აღიარა მსოფლიომ, მან გადაუხადა მსოფლიოს სამაგერო იმით, რომ თავისი პოზიციები გააკეთა ისე, რაც სურდა. ანუ გაამართლა თავისი ეს ქმედება, თქვენ ხომ კოსოვო აღიარეთ, მეტი ხო არაფერი არ მოხდა. რაღაცა ბავშვური იდეების მესამე კლასის დონეზე პოლიტიკოსების მსჯელობამ, რომ მე ამას თურმე ვიღაცის გაღიზიანება ხელი შეუწყო, მესამე კლასელის დონეზე პოლიტიკოსების მსჯელობა, ჩორის ვოლსკი იქნება თუ სხვა 1722 წელს შემოყოლილი რუსეთის ჯარ შემოყოლილი წინაპრების თაობლები, მე საერთოდ არ მადარდებს ეგ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს პოლიტიკური კულტურის ნაწილი არ არის? პოლიტიკური კულტურის ნაწილი არის იქ, სადაც პოლიტიკური კულტურა შეიძლება დაიხვეწოს და ამას ხელისუფლება ხვეწავს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ და იყოს სახელმწიფოს ნება. კი, პოლიტიკური კულტურა, ქალბატონო თამუნა, 2012 წლის მერე ოპოზიციონერებს ტყუილა იჭერენ, 10000-ობით კითხავენ, მაგრამ მე მათ შორის ბატონ გელასაც რამდენჯერ ატარეს წინ და უკან და მაგრამ როდისმე გამოვედით და ტარიანი, აი გრძელი ტარის ჯოხებით, ან მანქანა დავლეწეთ, ან რამე მსგავსი. ჩვენ ვართ ის ოპოზიცია და ბაქტურა წუყველა, ვინც არის ევროპული ძალიდან, აი ევროპული მიმართულების, ევროპული რაშუაში, ქართული და მათ შორის ევროპაში ჩვენი სახლია და იმიტომაც რომელი გამოვიდა და რომელმა დადგა 1000 დღე, ვთქვათ, კარავი და იქ ანგრია და იყვირა და მიშამოვდივარ და ან ვთქვათ რაღაც. ან ის მიშარაშვაშია, ან მეორაშვაშია. პოლიტიკური კულტურა მათ დახვდათ აქ. მთელი უბედურება მათ ის არის, რომ ეს არის პოლიტიკური კულტურო თემა, როდესაც ვთქვათ გარდაცვლილ მომებს ეუბნები, რომ პოლიტიკური პარტია არ დაიყენო და მე სუსიზალით, კარავს არად მევინებ, დაზდევ, კითხავ, 1000 რამეს უგონებ. მადლობა. ბატონო, თქვენ მინდა გკითხოთ, გადაცემის პირველ ნაწილში გარკვეულწილად შევეხეთ პლაკატების თემას, თუმცა კონკრეტულად სამხრეთის კარიბჭემ დააფიქსირა, როგორც ევროპულ საქართველოსთან მიმართებაში, ასევე გაერთიანებულ ოპოზიციასთან მიმართებაში ისეთ ადგილზე გაკრული პლაკატები, რომლებიც არ არის ჩამონათვალთან ნუსხაში. ასეთი არის თქვენს შემთხვევაში ვაჟა-ფშაველას ქუჩის მიმდებარედ მარდის ტერიტორიაზე. რატომ აკრავთ ისეთ ადგილზე პლაკატებს, სადაც არ არის დასაშვები?
თქვენი არგუმენტი იყო ის, რომ თქვენი არგუმენტი იყო ის, რომ აქ არ საკრძალული არ არის, მაგრამ რატო ამახინჯებთ ქალაქის იერსახეს ისე დააჭრელებული ამ ფერმით? გეტყვით ამ ერთ კონკრეტულ შემთხვევაზე, ცოტა ჩემბრალიც არის იქ საკრებულოს თომაზე, სადაც მოხდა ამ საკითხის განხილვა, მაშინ კიდე ვიყავი საკრებულოს წევრი და ეგ ადგილი გამორჩა. ეს არის ისეთი ადგილია, რომელიც ტრადიციულად ყოველთვის იყო პლაკატების გაკვრის ადგილი, არ არის არც შენობა, არც არაფერი იერსახეს იქ არ ამახინჯებს, არის ერთი უბრალო საყრდენი კედელი, რაზეც გამოსაჩენია და სხვა ადგილი, ასე რომ ვთქვა, პლაკატების გასაკრავი ნებადართული იმ უბანში, ბარდისა და აბის უბანში, არ არის სხვა. და იქ მოხდა ისე, რომ ჩემი მითითებით გააფრეს, სადღაც მეგონა რომ იყო იმ ჩამონათვალში. დანარჩენი ახლა მაქსიმალურად ვცდილობ, რომ რაც ასე რომ ვთქვა, ნებადართული არ არის და აკრძალულია, მაქსიმალურად ვცდილობ. თუ მოხსენით ბატნაგელა, იმიტომ რომ ვიცით, რომ მერი ზედამხედველობის ამსახურმა დაიწყო ამ საკითხის მოკვლევა. არა, მომიხსნია, არ მომიხსნია. არ მომიხსნია, მოხდა ტელეფონით გასაუბრება, მოხდა მანდ და ვთვისით თქვი საყვედურით, რომ აი რატომ გამოგვჩა ეს ადგილი ნებადართულ, ასე ვთქვათ, ობიექტების ნუსხაში და თვითონაც გაუკვირდათ, რომ ეს ადგილი უნდა ყოფილიყო. დიახ, თუმცა არ არის. ამ შემთხვევაში სამართლებრივად არის დარღვევით გაკრული, ხომ, რადგან არ არის და რას აპირებთ, მოხსნით თუ უნდა დატოვოთ? არა, მე ნამდვილად არ მოხსნი, იმიტომ რომ იმ უბანში ხალხმა დაინახოს და ათვალიეროს, არ მოხსნი. დიახ, თუმცა საინტერესოა რა იქნება მერი ზედამხედველობის სამსახურის რეაქცია მსგავსი. ნახოთ, დანარჩენი ახლა აი ყველას, ვისაც ასე ვთქვათ, ვავალებთ პლაკატების გაკვრას, მაქსიმალურად ვცდილობ აუხსნა ეს ადგილები, გინდა სოფელშიც ის ნუსხა, სადაც არის, რომ აი და ნუ მაინც შეიძლება მოხდეს ისე, რომ მაგრამ გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ თვითონ მოსახლეობაც მოდის ჩვენთან, გთხოვოს 10 პლაკატი მომეცი, 20 პლაკატი მომეცი. ნახა, ვინ დააკრავს მისი სახლში ეზოს? ჩემ უბანში გავაკრა იქ და ნუ შეიძლება რაღაც პლაკატი სადღაც აღმოჩნდეს, ეხლა გაკრული აკრძალული იმაზე, მაგრამ არა, ეხლა აბსოლუტურად ეხლა არც არავინ დაიჯერებს, რომ მე თვითონ დავდივარ და მე ვაკრავ ყველგან პლაკატებს, ხო? არა, ბუნებრივია, ამაზე არ არის საუბარი, უბრალოდ უნდა მოხდეს კონტროლი, რომ გაიკრას იქ, სადაც არის ნებადართული. შეიძლება მოხდეს, რომ ისე, მაგრამ ნუ შაშან დელთა შედარებით ფიქრობ, წელს უფრო მოწესრიგებულად გვაქვს გაკრულები, ნუ ოპოზიციურმა პარტიებმა დავიწყეთ თავიდან და ერთნაირ ადგილებში გვაქვს თითქმის გაკრული, მაგრამ მოსაცდელებზე არ არის გაკრული. თუმცა ნებადართული. დიახ, ბატონერები, თქვენ შემთხვევაში? ხო, ქალაქში არ არის. არა, ბატონერები, თქვენ შემთხვევაში პირველი ფაქტი დააფიქსირა ქართულმა ოცნებამ. ეს არის საბარგო სადგურზე, ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც გაკრულია ვაშაზის პლაკატები, და მეორე ფაქტი, რომელზეც ამ წუთში მუშაობს ჩვენი ჟურნალისტი, ეს ჯერ არ გამოქვეყნებულა, საგზაო ნიშანზია გაკრული ვაშაზის პლაკატები ახალქალაქში, ეს უკვე არ ეხება ახალციხეს. საინტერესოა, რატომ არ ხდება უფრო მეტად კონტროლი, რომ დავუშვათ, თუ იქ არ გაიკრება, სადაც უნდა გაიკრას, სადაც აკრძალულია იქ რომ მაინც არ გაიკრას ეს პლაკატები. კი ბატონო, მოგახსენებთ, პირველი ქართულმა ოცნებამ, ესე იგი, მე მინდა ვთქვა, რომ 6 წლის განმავლობაში რაღაცა როგორც იქნა ქალაქის კენაც გამოიხედა. ანუ ქალაქსაც შეხედა. მადლობელი ვართ, რომ ქალაქსაც შეხედა ბატონმაზეც. იმიტომ რომ რას გულისხმობ, ამ ავტომანქანაში ჯდომისას ფეხი მოკწდება, იმხელა იამკაში ჩაარტყავ, ზაზან ქალაქს რო გამოხედოს, დაინახავს და ესე იგი პლაკატი მაინც დაუნახეთ, ჯანდაბას. პლაკატი თუ დაინახე, კარგი, ახლა მეორე. იქ ვთქვათ, განათების ბოძზე არ არის დაშვებული, ვთქვათ, ახალციხეში დაშვებულია მეორე რაიონში. თუმცა მე ამას ვერ ხვდები, როგორ შეიძლება ერთ რაიონში განათების ბოძი. მაგრამ რატომ არის ძნელი აიღოს ჩამონათვალი და ხელმძღვანელოთ იმ ჩამონათვალს? რატომ არის ეს ძნელი? შეიძლება გითხრათ, ვინ თქვა, რომ ვინ მაგას სპეციალურად ვინ მიაკეთებს? მე გეუბნებით, ბევრს მოსახლეობას ურიგდება პლაკატები, თვითონ მიაკ და აკრავს. შეიძლება იმან გააკრა იმ საგზაოზე, იმ ახალქალაქში, მე ახალქალაქში არ ვიცი რა მოხდა. რაც შეეხება აი აქ ჩვენთან გარემოებას, ახლა აქეთ მარჯვენა კედელზე ერთ კედელზე დაშვებულია, მეორე კედელზე იქ წერია, რომ არ არის დაშვებული, აქედან გაიარა, ვთქვათ, კონსულტაცია პიროვნებამ, შეიძლება მე არ ვიცი ზუსტად, წავიდა და ვეღარ გააკრა, ვთქვათ, ხიძზე კი აღარ გააკრა, ვთქვათ, მეორე მხარეს გააკრა, ხო? სხვა რა, ანუ მე ერთ მხარეს ხო არ დაშვებული იმ საბარგო სადგურზე, იმ ერთ მხარეს ხო არ დაშვებული. თქვენ ფიქრობთ, რომ პლაკატს აკრავს პარტია, გამოდის იქ პლაკატის გაკრების გაკვლის ადგილზე ატარებს თათქმის? გეუბნებით ხალხო, სხვადასხვა ხიდი რომ დაურიგოთ თქვენს თანაპარტიელებს და ადამიანებს, ანუ ნახეთ რა ხალხ სტანდარტია, ნახეთ რა ხალხ სტანდარტია. ოცნებამ ხიდი აშენა იქ, სადაც საჭირო არ იყო. შეეშალათ ხიდის აშენების ადგილი. ეს რა კავშირშია ამასთან? ეს იმ კავშირშია, რომ გავიგეთ, რომ ჩამონათვალია და ეს ხალხი ამისთვის სპეციალიზირებული კი არ არის. ჩაატარე შენ ტრენინგი, გაატანე და გაარკვია და უთხარი, მაგრამ შეიძლება შეეშალა და რომ მივიდა ამ კედელზე, სხვაგან ხო არ არის ეს ადგილი?
მეორე კედელზე შეიძლება გაკრა. იცის, არ იცის, შეეშალა, ხო ხდება ასეთი რამე. ადამიანები, ხო არ ნიუტანია და თქვა ახალციხეში ვიღაცას ფანჯარაზე ხო არ მიუკრია ვიღაცის სპეციალურად შეგნებულად. საგზაო ნიშნებზე და შუქნიშანზე ხო არ მიკრია მიხოდა ბიზარ არ მუშაობს. იმი, რა ქვია, ხო ხდებით? ადამიანები დადიან დაკრავენ. მე პირადად ირაკლი ბარძიმაძე. ზარზმელის ქუჩაზე 11 სართულიანს რო უძახით. აი გავედი და სადაც საჭირო იყო ჯერ ერთი პერიოდი მე გავაკარი, გავიყოლე ადამიანები და თან ვანახე რომ აი ასე რომ ამას აგჯობია და იმათან ერთად გავაკარი. ყველგან ხო ვერ დახტენთ რეაგირებას დროულად, როცა იგებთ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ რაღაც სადღაც ქვის რეაგირება მასალა არის. რეაგირება, რეაგირება არ აგვიანდება ოცნებას. რეაგირება არ აგვიანდება. ხეთ რატომ უნდა დაგაგვიანდეთ რეაგირება? თუ არის დარღვევით გაკრული, რა უშვებს რომ მიხვიდეთ და მოხსნათ. ერთი წუთით. იმ წუთში უკვე მოყავთ საჯარო სამსახური ხომ მათი ერთი დანამატია ანუ ამ კორუფციული და მაფიოზური კლანის. იმ წუთში მოყავთ და წერენ ჯარიმას. გითხრათ, მე ის 50 ლარი მათ გადაუხადე თუ 500 ლარი. იქ რომ დაკრული შემეშალა, ახლა 500 ლარი გადაუხადე არჩევნების მერე აბარას ვიზა მოხსნი. მე 500 ლარი მომაკირა. კი, რა თქმა უნდა, აბა 500 ლარი მივეცით. სამათხოვროთ 500 ლარი მივეცით. მეტი რა გითხრათ კაცო? გასაგებია. კი არ გვიჩ, კი არ გაგვისაჩივრებია, კი არ გაგვიპროტესტებია. სასამართლოში კი არ წავსულ ვარ. არ წავსულ ვარ. სამათხოვროთ მივეცით 500 ლარი რომ დაემატოთ მათ იმ რა ქვია ბიუჯეტს, რომელიც ახლა მარიხვანით უნდა შეავსონ. მივეცით და გადავიხადე ქალბატონო თამუნა. მე ის ფული იქ რო ეკრას ის გადამახდევინეს. არის. აუშნია ვარას ვიზამ. გასაგებია. აა მე ჩვენი გადაცემის დრო ფაქტობრივად ამოიწურა, ძალიან მოკლედ მინდა გთხოვოთ სალომეს ურაბიშვილის შეფასება, რომელსაც მოჰყვა ძალიან დიდი ხმაური ქვეყნის მასშტაბით, არასამთავრობო ორგანიზაციებმა სპეციალური განცხადება გაავრცელეს, ეს ეხება ნინო წმინდაში ორმაგი მოქალაქეობის შესახებ მის განცხადებას. შეგახსენებთ ამ ციტატას, დარწმუნებული ვარ რომ ორი თურქების მიცოდა ერთმა პრეზიდენტმა ძალიან ბევრი მოქალაქეობა დაურიგა თურქებს, რომლის წარმომადგენელიც დღეს არის ჩემი ერთ-ერთი ოპონენტი, მაგრამ თქვენ არ მოგცათ მოქალაქეობა, ესე მიმართა მან ეთნიკურ სომხებს ნინო წმინდაში. მე მაინტერესებს თქვენ როგორ აფასებთ ამ განცხადებას, ძალიან მოკლედ რომ შევაფასოთ და უნდა დავასრულოთ გადაცემა. თურქებისა და სომხების ერთმანეთთან გენოციდიდან გამომდინარე ურთიერთობა ჩვენ ვიცით და აქ ჩვენ საქართველოს არ უნდა გქონდეს. ეს ქალბატონი არის რუსეთის შემდეგი ეტაპი საქართველოს ნგრევაში. ეს ქალბატონი არის რუსეთის შემდეგი ეტაპი საქართველოს ნგრევაში. 2012 წელს რუსეთმა დაიწყო საქართველოს ნგრევა, ეს არის შემდეგი ეტაპი. თუ მას ავირჩევ, ამ შემდეგ ეტაპს ის მიაღწევს და თან ამასთან ერთად, გარდა იმისა, რომ თქვა ქართული არც ჭირდება, რომ იწოდეს, მას არ ჭირდება, რა საქართველოს ნაკლებად უყვარს მას თავის გატაცებები აქვს ზოგადად, მაგრამ საქართველოს ნაკლებად შედის ამ მის ინტერესში. ეს ქალბატონი არის უაზრო გამონათქვამების, ჩვენ ხო ვიცი, რა უაზრო გამონათქვამების დედოფალია, არა? ეს ქალბატონი არის შემდეგი ეტაპი საქართველოს ნგრევის. რას დაბარ 6 წელიწადი აქ არიან. თია წულუკიანი 6 წელია ხოზის იქ პატარა ქალი რო ქალბატონი. მერე ვისაც უნდა მიიცეს ვინმე დაუშალა რომ ორმაგი მოქალაქეობა მიეცა ეს ხალხი. ამ ხალხმა რამდენი არჩევნები გაიარა? ეს ხალხი რამდენ არჩევნებში გამოიყენეს მათ თავისთვის და სიებისთვის? რამდენჯერ შეაშინეს და რამდენჯერ დააშინეს? მიეცა ამ განცხადებას რომ ბატონო გელა როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად არის ეს განცხადება თავის შემცველი ისეთ რეგიონში როგორიც არის ამ განცხადებებს? ანუ გაუაზრებლად ისურის ამ ფრაზებს თუ გააზრებულად, თუ გაუაზრებლად ისურის, ძალიან ცუდი, იმიტომ რომ გამარჯვების შემთხვევაში ამ ხალხს უნდა ებაროს ქვეყნის საგარეო კურსი, უნდა იყოს ჩვენი სახე ევროპაში და საზოგადოებრივ სხვა ყველა ქვეყანაში და ღმერთმაიც ესე კიდე ესე გაუაზრებლად რა სიტყვებს და რა ფრაზებს ისურვის. დავარქვათ რა თავის სახე. თუ გააზრებულად ამბობს, მაშინ კიდე ერთხელ მტკიცდება ის, რომ ნამდვილად საქმე გვაქვს მოღალატებული. 2020 წლამდე მე პირობას გაძლევთ რომ თქვენ აღარ გეკრიბათ შანსი აღარ მინდა გავიხსენო უბრალოდ ახლა ნუ გამომდინარე ახლა ყარაბახის ცნობილი მოვლენებიდან ეთნიკურად სომხების და აზერბაიჯანელების ასე რომ ვთქვა შეხედულება ერთმანეთთან ნუ ცოტა ცდება ასე რომ ვთქვა ერთი ქვეყნის შვილობას და რაღაც ძალიან დიდი სიფაქიზეა აქ საჭირო მაგრამ 2016 წელს წლის საპარლამენტო არჩევნების წინ მქონდა ძალიან დიდი მიტინგი თბილისში, მაშინ არისო ნაციონალური მოძრაობა გაყופილი. ჩვენი მეგობრები ჯავახეთიდან წამოვიდნენ წალკის მხრიდან და თბილისის შესასვლელში მოხდა ესე რომ დიდი შეფერხება მოხდა, კოლონა მოხდა და იქ აირიენ ჩვენ მეულელ მეგობრებთან ერთად და იქ სომხური და აზერბაიჯანული დროშები ისინი გადაგვიდნენ, ერთად წამოვიდნენ ფეხი და ანუ ეს როგორ შეიძლება ახლა ასეთი ურთიერთობა
დავაყენოთ საფრთხის წინაშე და დავძაბოთ. რაღაც ესეთი გაუაზრებელი, მაგრამ აი არ ვიცი, კიდევ არ ვიცი ეს გაუაზრებელად თქვა თუ სპეციალურად. ორივე შემთხვევაში ეს დანაშაულია. ძალიან გთხოვთ რა, თქვათ რომ ეს არ არის გაუაზრებელი, იმიტომ რომ ხუბიჩით რომ გაუაზრებელი არ არის. მე გეუბნებით რომ რუსეთის შემდგომ რბილი ძალა რა არის, ჭორზე, ჭორი დანგრეული ქვეყანა. მე რასაკეთებელი ესე პოლიტიკური ქულებისთვის, ეხლა შეიძლება იქ მარმეუში კიდევ სხვა რაღაცა თქვა სამაძე, რომ იქ იმათ რაღაცა მოაწყო. დარაბახი წაგაცვლაზე იქ იქ. ძალიან მოკლედ რომ მითხრათ რა მოლოდინი გაქვთ არჩევნებზე. რაღაცნაირად თითქოს სიმბოლური ვითაც არის რომ დღეს თქვენ ხართ ოპონენტები ერთმანეთის, რამ გასული პერიოდში თქვენ ერთ გუნდს წარმოადგენდით. როგორი გაქვთ მოლოდინი და ამავე კითხვაში მინდა ჩავატიო ჩემი შეკითხვაც ასეთი რომ ერთად რომ ყოფილიყავით და ერთი კანდიდატი ყოლოდათ გნებავთ ეს ყოფილიყო ვაშაძე და გნებავთ ეს ყოფილიყო ბაქრაძე უფრო მეტი შანსი ხომ არ გქონდათ გამარჯვების აი ორივეს პასუხი მაინტერესებს გისმენთ ბატონო ახლა ამ შემთხვევაში ექსპერტი ნუ რას ველოდებით არჩევნები და რა თქმა უნდა ველოდებით რასაც მეხედავ განწყობას გავიმარჯვებთ ახლა რაც შეიძლება იმას ერთად რომ ყოფილიყავით, ну ყოველ შემთხვევაში წინა არჩევნებზე გამოჩნდა ის რომ ცალცალკე ნაციონალური მოძრაობა და ევროპულმა საქართველომ მთლიანობაში აიღო იმდენი პროცენტი საქართველოს მასშტაბით, რამდენიც გასულ არჩევნებზე ჯერ არ ქონდა აღებული. Ну მომავალი გვიჩვენებს ახლა, მაგრამ დღეს ახლა ჩვენი გუნდის მესიჯი არის ის რომ უნდა ვიბრძოლოთ ყველა მართლა ოპოზიციურმა ძალამ რაც შეიძლება მეტი ქულები, ხმები წავართვათ სახელისუფლებო კანდიდატს და ნუ შემდეგ ახლა მემორანდუმიც იყო გაფორმებული ევროპის სახალხო პარტიაში და ჩვენ ვიცავთ ამ მემორანდუმს. ბატონო ირაკლი, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ჩემი გაჩვენოთ ჩვენ რა მოწურულია. ნამდვილად ეს მაგათ ყავთ რა, ამ მილიონჯერ თქვის ხუხაშვილი, ვანგა ხუხაშვილი. ვინ უკაცრავად? მოცნება ყავს ვანგა ხუხაშვილი ასეთი მრჩეველი და სხვა ექსპერტი, მეტი არაფერი არ არის, ანუ იცის მან რომ ვთქვათ, უნდა გააყალბონ არჩევნები და გამომოდა იტყვის, არა ამ არჩევნებზე იცით, აი რეალური შესაძლებლები არ იქნება, იმიტომ რომ არის ცუცა და უარეს შორის. ეს არის ვანგა ხუხაშვილი, არაფრის მაგნისი კაც. მე ახლა ვერ ვიმარჩიელებ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ დიდი შანსია, ძალიან დიდი შანსია, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს ხელისუფლება აი ამ არჩევნებს გადაყვეს და წავიდეს. ძალიან დიდი შანსი. ეს როგორ მოხდება? რა ფორმით? მოდი მე შემდგომ ეტაპმა გვაჩვენოს. ჩვენ რა თქმა უნდა იმედი ვარ ქონდეს გამარჯვების აბარა გვინდა. მაგრამ შევხედოთ მეორე რა დიდი შანსია სამშობლოს გადარჩენის. პირველი რიგი ეგ არის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. შვიდ წინა საარჩევნო გარემოს გისურვებთ, ასევე გამარჯვებას გისურვებთ. დიდი დღე იძავებს. მინატრები შვიდ გარემოს. და ამ სმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გელა დემეტრაძე ევროპული საქართველოდან და ირაკლი ბარძიმაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.